მოგესალმებით, მე ვარ ქეთი ცინცაძე. მინდა მოგიყვეთ Baobab Life-ისა და ამ კომპანიის თვალის საწყის შესახებ. ჩემი მეუღლე არის Baobab Life-ის მომხმარებელი. 2015 წლის 3 იანვარს დაგვისვეს ძალიან მწვავე დიაგნოზი, ორივე თვალის მწვავე გლაუკომა. შიდა და გარეწნება თვალის იყო კატასტროფულად აწეული. ჭირდებოდა სასწრაფო ოპერაცია, მაგრამ ოპერაცია ჯერ შეუძლებელი იყო, სანამ წნევები არ დარეგულირდებოდა. გამოგვიწერეს საცხები თვალის, ამას ვიწვეთებით 2 თვის განმავლობაში და როდესაც მივედით კონსულტაციაზე, შედეგი მაინც და მაინც არ იყო, გარეწნება იყო ოდნავ დაწეული, შიდა წნევა ისევ ისე უცვლელად მაღალი. მერე დავიწყეთ თვალის საცხის მოხმარება. აი ასე უწევდით თვალის უპეს, აი აქ ვაწვეთებდი ერთ წვეთს და შემდეგ ახამხამებდა თვალებს და იკეთებდა შეზელას, რაც ზედმეტი იყო. დილა საღამოს ვაკეთებდით ამ პროცედურას და ზუსტად 2 თვის შემდეგ, ეხლა 27 აპრილს ვიყავით კონსულტაციაზე ექიმთან. გაოგნებულები დარჩნენ, იმიტომ რომ წნევები იყო დარეგულირებული, შიდაც და გარეწნევაც და ექიმები, არ ვიცი, აი რადიკალური ცვლილებებია, აი ზუსტად ასე გვითხრეს, არ ვიცით რა მოხდა, ამ ეტაპზე ოპერაციაც არ არის საჭირო გვითხრეს და დაგვიბარეს კონსულტაციაზე აგვისტოს თვეში, აი მანამდე ნუ არ არის ესე იგი ოპერაცია საჭირო და როცა ოპერაციას გვეუბნებოდნენ, ხო, იმედსაც ვერ გვაძლევდნენ, იმიტომ რომ 50-50-ზე იყო შესაძლებლობა, შეიძლებოდა საერთოდ დაეკარგა მხედველობა და ეხლა ამ სიტუაციაში ძალიან რთულია რომ ოპერაციაზე დათანხმდე და თუ არ გაიკეთებდა ოპერაციას, ნუ მაინც ეტაპობრივად მხედველობას დაკარგავდა, აი ესეთი ძალიან რთული მდგომარეობა გვქონდა და გვითხრეს, რომ უფრო მარტივი შემთხვევები ქონია გლაუკომის, მაგრამ ოპერაციის გარეშე ვერ გადავრჩენილ ვართ. აი ამ შემთხვევაში, ამ ეტაპზე ოპერაციის საჭიროებას ვერ ვხედავთ.